ყურადღება ბატონო ჩემო, ყურადღება. ალბათ ყველას გადაჭარბების გარე შეიქნება ნათქვამი, ალბათ ყველას ვინც ახლა მისმენს, ძალიან კარგად ესმის, რომ ამ ტრიბუნასთან მოსასვლელად ემოციური დისკომფორტის დაძლევა მიწევს. ეს რომ სხვაგვარად იყოს, ალბათ გასაკვირი იქნებოდა. ვინაიდან ამ დარბაზში მსხვდელთა ძალიან დიდმა ჯგუფმა თითი მიაჭირა ღილაკს ორჯერ, ერთხელ კი არა, ორჯერ და პირადად მიიღო მონაწილეობა, პირადად მიიღეთ მონაწილეობა პოლიტიკური ოპონენტის ციხეში ჩასმის ჩემის აზრით, თქვენთვისაც კი ძალიან სამარცხვინო გადაწყვეტილებაში. თუმცა ჩემი თქვენგან დასაჭერად გადადებულის დისკომფორტი საერთოდ არაფერი არ არის იმასთან შედარებით, თუ რა დისკომფორტს განიცდის დღეს ჩვენი ხალხი და რას გრძნობს ჩვენი ხალხი, რომელიც იძულებულია აი ამ თავყრილობას, დღეს იძულებულია აი ამ თავყრილობას პარლამენტი უწოდოს, თანაც ისე, რომ იცოდეს, რომ ის ყველაფერი, რაც აქ ხდება, არ შეესაბამება, არ გამოხატავს, არ ასახავს მათ ნებას, სურვილებს და მისწრაფებებს. მაგრამ ჩემთან მიმართებაში ალბათ ბევრი კითხვა გექნებათ თქვენ და ვეცდები ნაწილობრივ მე თვითონ გიპასუხოთ. და ერთ-ერთი კითხვა, რომელიც ალბათ გაინტერესებთ, რატომ ვარ დღეს მე აქ? აქ რატომ ვარ? ერთადერთი ის, რის გამოც მე დღეს აქ ვარ, ჩემს მეგობრებთან ერთად, ამ ყველაფერს აქვს ძალიან მკაფიო და კონკრეტული ამოცანა. რომ მალე დავტოვო ეს დარბაზი. და ამ დარბაზში რაც შეიძლება მცირე ვადით, თუ შეიძლება ასე ითქვას, შეურაცხყოფილად არ მიიღოთ, ნაკლებად დაგაფრთხოთ. თუმცა ამ დარბაზის დატოვებას მე ვაპირებ თქვენთან ერთად. მე შემოვედი ამ დარბაზში დღეს ჩემს მეგობრებთან ერთად, რომ თითოეული თქვენგანი, რაც შეიძლება მალე, აი თითოეული თქვენგანი, ვინც აქ ხართ და ნაკლებ რაღაც ნაწილი აკლია თქვენ შემადგენლობას, სათითაოდ გაგიყვანოთ ამ დარბაზიდან და ამის შემდეგ საზოგადოებას მიეცეს შესაძლებლობა აირჩიოს ნამდვილი პარლამენტი და აირჩიოს ლეგიტიმური ხელისუფლება ზუსტად იმ პროპორციითა და მხარდაჭერით, რომელსაც საზოგადოება გაიმეტებს თქვენთვის და არა ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც საკანონმდებლო ორგანო აქცია ნოტარიალურ კანტორად. დღეს ჩემს ხელმარცხნივ აი რა ხალხიც რა საზოგადოებაც სხედხართ, ბევრი თქვენგანიც კი გულის სიღრმეში მეთანხმებით, რასაც ვსაუბრობ, ხშირად, რასაც ვსაუბრობ ჩვენ ოპოზიციონერები. მაგრამ თუკი საჯაროდ, ხელოვნური, ცინიკური პასუხებით გადიხართ ხოლმე ფონს მედიასთან ურთიერთობისას, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ თქვენ, როდესაც გულახდილად ესაუბრებით თქვენს უახლოეს მეგობრებს, არ აცნობიერებთ, რომ სახელმწიფო არის მიტაცებული. ის რაც მთელმა მსოფლიომ გაიგო უკვე დღეს და სახელმწიფო მიტაცებული არის ერთი ადამიანის მიერ. მომაბეზრებელია, შესაძლებელია ხომ საუბარი ჩემთვისაც. მე არ ვფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ის ადამიანი, რომელზეც ხშირად უნდა ვისაუბრო. მაგრამ ეს არის მოცემულობა, რომელიც დღეს გვაქვს. ადამიანი, რომელმაც პოლიციაც, პროკურატურაც, მთავრობაც და თითოეული თქვენგანი, აი აქ თითოეული თქვენგანი აქცია მიტაცების ინსტრუმენტად. თქვენ ხო ჩემზე კარგად იცით, რომ თქვენ არ ეკუთვნით საკუთარ თავს. თქვენ ხო ჩემზე კარგად იცით, რომ პოლიტიკურად თქვენ კაპიტალი არანაირი არ გაქვთ. მე არ ვამბობ იმას, რომ თქვენ ასე გინდოდათ, როდესაც 2012 წლის, არ ვიცი, 1 ოქტომბერს მოხვედით, მაგრამ გინდოდათ თუ არ გინდოდათ, ეს სხვა საკითხია, თქვენ აღმოჩნდეთ ტყვეობაში. და მე როდესაც გიყურებთ და გისმენთ ხოლმე, არ მჯერა მეც კი, რომ მართლა შეიძლება ადამიანი ამ ქვეყანაში დაიბადოს, გაიზარდოს და იყოს უსიტყვო მორჩილებაში ოლიგარქი ადამიანის, რომელსაც უბრალოდ ბევრი ფული აქვს და მეტი არაფერი. და თქვენ ხართ დასახსნელნი ამ ტყვეობიდან. მე ძალიან კარგად ვიცით, როგორც ნამდვილ პატრიოტ, საქართველოს მოქალაქეს, რომელსაც უწევს უსამართლო პოლიტიზირებულ პოლიციასთან დაპირისპირება, პროკურორთან და მოსამართლესთან, თქვენც იგივე შიშები. გეშლებათ ხოლმე და ფიქრები. თუ კი გაბედავთ და ხვალ განსხვავებულ პოზიციას დააფიქსირებთ, ეს პოლიტიკური პოლიცია ბიძინა ივანიშვილის თქვენც დაგიპირისპირდებათ და სასამართლოს და პროკურატურაც. რა არ მომხდარა ასე თქვენ ყოფილ თანაგუნდელებთან მიმართებაში? ეხლა საუბრობთ ხოლმე, რომ ვიღაცა არ არის სიტყვის ერთგული და მე აი პარლამენტში რამდენჯერმე მომეცა შესაძლებლობა თქვენს უახლოეს მეგობართან, პრემიერ-მინისტრთან, აი აქ ის და ბოლოს მახსოვს, პოლიტიკური დებატები და საკმაოდ მწვავე დებატები მასთან და ძალიან კარგად მახსოვს წინა მოწვევის პარლამენტში, სადამ იმუნიტეტს შემიჩერებდით. როგორ გამალებით იცავდით მათ და ფიზიკურ დაპირისპირებასაც კი არ ერიდებოდით ჩემთან. ბატონი გახარიას გამო და მთელი აპოლოგია ქონდათ მიძღვნილი გახარიასადმი სულ რამდენიმე კვირის წინ. და დღეს რას აკეთებთ? დღეს უძღვნით პასკვილებს, მას დებთ მიწაში პოლიტიკურს, აბრალებთ ყველაფერს, რასაც აბრალებთ ნებისმიერს, ვინც უბრალოდ აპროტესტებს თქვენს უმსგავსოებას, ხო? ის ცალკე საკითხია, რაც გუშინ თქვენმა ტელეკომპანია იმედმა მას მიუძღვნა და გამოჩნდა, რომ მართლაც რამხელა ნეპოტისტური ქსელი ქონია ამ ადამიანს. მაგრამ კითხვა მაქვს, ისო დღესაც ყოფილიყო თქვენი პრემიერ-მინისტრი და იძულებული რო არ გამეხადა ის, მე 23 თებერვალს თუ 17 თებერვალს რო გადამდგარიყო, ნებისმიერი თქვენგანი ხმას ამოიღებდით? ანუ ნებისმიერი თქვენგანი კვლავ ტაჟს დაუკრავდით ამ ადამიანს. აი ეს არის თქვენი რეალური პოლიტიკური სახე და როცა გიყურებთ, არ მიიღოთ ძალიან შეურაცხყოფილად, იმიტომ რომ უბრალოდ არ მინდათ ტყუილი გაკადროთ. ზოგჯერ ხდება შაბეჭდილება, რომ თქვენი თავის არსებობისაც კი არ გჯერათ. იგივე გააკეთეთ, აბა ბატონ კობახიძესთან დაკავშირებით სულს დაავალეთ და მერე ტელეკომპანია იმედმა მოამზადო სიუჟეტი. ანალოგიური სიუჟეტი გამოვა, რაც მას ბატონ გახარიას გუშინ მიუძღვენით. ამაზე ვსაუბრობთ ოპოზიცია უკანასკნელი 9 წლის განმავლობაში. რომ თქვენ ხართ ადამიანები, რომლებიც შემთხვევით, დროებით, გამართლებით აღმოჩნდით ხელისუფლებაში, წარმოადგენთ რაღაცა კლეპტოკრატ ადამიანთა ჯგუფს და წრეს, რომელიც ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ კეთილდღეობას. მომხეწველობით ხართ დაკავებულნი და აი ამ კეთილდღეობას, რომელსაც თქვენ შეიძენთ, უკეთეს შემთხვევაში თქვენს ნეპოტებს და კიდევ უფრო უკეთეს შემთხვევაში ნათესავებს უნაწილებთ. აი ამ უკანასკნელში კი ბოლომდე დარწმუნებული არა ვარ. მაგრამ რა ხდება ამის მიღმა საქართველოში? მილიარდერი თქვენი უფროსის მმართველობის პირობებში საქართველო თქვენ მოახერხეთ და უმუშევრობით მსოფლიოს ათეულში მოაქციეთ. არა წარმატებით, არა პროგრესით, არამედ უმუშევრობით. და ათასობით ადამიანი დღეს პურზე და წყალზე არის. გაიხედეთ, მიმოიხედეთ გვერდი თქვენს გარშემო. ოჯახი არ არსებობს პრაქტიკულად საქართველოში, რომელიც არ ტოვებს ქვეყანას, ან ერთი წევრი არ ყავს ქვეყნიდან გაშვებული, რომ საბჭოს საბადებელი იქიდან გამოუგზავნოს. ოჯახი არ არსებობს, რომელიც არ ფიქრობდეს რომელიმე ერთი წევრის ამ ქვეყნიდან გაშვებას, რომ გადარჩნენ ფიზიკურად. და თქვენ ამ დროს 24 საათი საუბრობთ ოპოზიციაზე და 24 საათი აღმერთებთ თქვენს ოლიგარქს. და არც ერთი სიტყვა ასი ათასობით საქართველოს გაჭირვებულ მოქალაქეზე. მე თქვენთან ბევრი სალაპარაკო ნამდვილად არა მაქვს, ერთი წამით არ ჩათვალოთ, რომ მე თქვენზე გაბრაზებული ვარ. ერთი წამით არ ჩათვალოთ, მიუხედავად იმისა, რომ მართლაც როგორც მაუზერიანმა ბოლშევიკებმა მიიღეთ ორჯერ გადაწყვეტილება, იგივე ხდებოდა 30-იან წლებში, როდესაც ხორეტდნენ თავიანთ კოლეგებსაც კი. მე თქვენ არ აგიქვამთ როგორც კოლეგებს, როგორც პოლიტიკოსებს. მართლა არ აგიქვამთ და ერთხელაც არ გამჩენია სურვილი თქვენთან ტელედებატებში მოხვედრის. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ არ აგაქვთ ამ სურვილს, იმიტომ რომ რაზე უნდა გესაუბროთ, ხალხო? რაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ? ამიტომ მე მირჩენია ვესაუბრო საზოგადოებას. ვესაუბრო იმ საზოგადოებას, რომელთანაც ერთად ოპოზიცია ძალიან მალე მიმდინარე წელს დაამარცხებს ამ რეჟიმს. კოალიციურ მმართველობაში მოვა. კოალიციურ მმართველობაში მოვა და დიახაც მე ასე ვხედავ ამ ქვეყნის განვითარებას. ერთია რომ კლანჭებიდან ვიხსნათ ქვეყანა ოლიგარქის და მეორეა რომ ქვეყანა მართლაც იმართოს. ერთობლივად. და თქვენი დამარცხება როგორც რეჟიმის წარმომადგენლების, რომლებიც ხართ, კიდევ ერთხელ ვამბობ, არ არის ჩემი მიზანი თქვენ შეურაცხყოფა, მაგრამ მსახურებაში ოლიგარქის თუ კი სადმე შემიძლია პატივი დაგდოთ, მართლაც, აი ეს არის ახლა რასაც ვიტყვი. თქვენი დამარცხება ჩვენი მხრიდან ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება ვიწრო პარტიული ამოცანა. და ეს მე მგონი პატივია უკვე თქვენთვის. თქვენი დამარცხება უკვე არის ეროვნული ამოცანა. თითოეული ჩვენგანის, ვინც ოპოზიციაში ვართ. მიუხედავად იმისა, რომ ვცდილობთ, რომ ერთმანეთს წავეკიდოთ, ამით მერე ხელებს იფშვნეთ ყველა, განსაკუთრებით ბატონი ის ოლიგარქი, თქვენ ნახავთ უახლოეს პერიოდში საერთო მიზნის გარშემო კვლავ გამოვნახავთ უნარს, რომ ამ მართლაც მავნებელი რეჟიმის წინააღმდეგ გავერთიანდეთ. მაგრამ რას ვეუბნებით საზოგადოებას? რას ვეუბნებით საზოგადოებას, რომელიც იმედის თვალით შეგვყურებს? მე მინდა ვიმართო საზოგადოებას, ძვირფასო მეგობრებო. 100 000-ობით სოციალ-დაუცველ მოქალაქეს მინდა ვიმართო, რომლებიც მილიარდელი ადამიანის პირობეში სახელმწიფოს მხრიდან აი ორ ლარიან დღიურ შემწეობაზე ხართ. მინდა მოგმართოთ საშუალო ფენის წარმომადგენლებს, რომლებიც დანაზოგის გარეშე ხართ დარჩენილი და სამწუხაროდ აი უმარტივესი ეკონომიკური კრიზისის პირობებშიც კი შეიძლება აღმოჩნდეთ სიღარიბეში. მინდა მივმართო პედაგოგებს, რომლებსაც უმცირესი ხელფასები გაქვთ და არანაირი დაფასება მილიარდერის რეჟიმის მხრიდან. მინდა მივმართო 75,000 სტატუსშეჩერებულ სტუდენტს, რომლებიც განათლებას ვეღარ იღებთ იმის გამო, რომ ფული აღარ გაქვთ. მინდა მივმართო 60,000 ბავშვის მშობელს, რომელსაც ყოველდღიურად აუბედურებს კითხვა, როგორ გამოვკვებო ჩემი შვილი. მინდა მივმართო იმ 80,000 ბავშვის მშობელს კომპიუტერისა და ინტერნეტის არქონის გამო სასკოლო განათლება რომ ვერ მიეცით თქვენს შვილებს. მინდა მივმართო ყველა გაფიცულ საქართველოს მებრძოლ და პირამოკერილ მოქალაქეებს. ძვირფასებო, ჩვენ შეგვიძლია ამ ქვეყანაში მოვიტანოთ კეთილდღეობაც, მოვიტანოთ დოვლათიც, მოვიტანოთ წარმატებაც, მაგრამ ამისათვის საჭირო არის გაერთიანება, გაერთიანება ანტისახელმწიფოებრივი რეჟიმის წინააღმდეგ. და ეს გაერთიანება უნდა შედგეს უახლოეს კვირებში, რათა ოქტომბრის თვეში თქვენ უკვე აღარ იყოთ მართვისადავეებთან. ხო მეჭვი არ გეპარებათ თავად, როგორც კი 53%-ს ვერ აიღებთ. ნახევარი თქვენგანი დატოვებს ქართულ ოცნებას. რა არ დაგიტოვებიათ თუ რა? აი ამ შენობის წინ, როდესაც გაიმართა 1 ნოემბერს თავყრილობა 10,000-ობით საქართველოს მოქალაქის წინაშე, დიახაც მე მოვიხსენი ის სამაჯური, როგორც ძალადობისა და უსამართლობის სიმბოლო და ვაცნობიერებდი, რომ შეიძლებოდა მე თავისუფლება შემზღუდოდა. მაგრამ მე ვარჩიე ეს ნაბიჯი გადამედგა, მე ვარჩიე ეს უსამართლობის სიმბოლო სამაჯურის სახით დამეკარგა, ვიდრე ღირსება დამეკარგა. აბა ერთი წამი წარმოიდგინეთ პარლამენტში, თქვენ რო გინდოდათ ბოიკოტის გარეშე რო შემოსულიყავით, დააკავებდით თუ არა თქვენს მოწინააღმდეგეს. რა თქმა უნდა არა, გინდოდათ რომ თავი დამეხარა უსამართლობისთვის. გინდოდათ რომ მეღიარებინათ თქვენი უსამართლო ოლიგარქიული რეჟიმი. მაგრამ ვერ ეგირსეთ და ვერ მოესწრებით ამას, იმიტომ რომ პირველივე დღიდანვე ძალიან კარგად ვარ გაცნობიერებული რა ბრძოლაში შემოვედი. ამიტომ იმ დღეს 1 ნოემბერს მე გარეთ ვთქვი, რომ დიახაც უნდა მომისმინე რა ეხა. სათქოა. ბატონო ირაკლი, ძალიან გთხოვთ დაიკავოთ ადგილი. რომელიც უბრალოდ არის ტრაგიკული მოვლენა ამ პარლამენტში ჩემის აზრით. რახან აი ეს ადამიანი წარმოადგენს სახეს ჩვენი ხელისუფლების, არანაირი შანსიც კი განვითარების არ იქნება. ძვირფასო მეგობრებო, აი ეს ადამიანია, რომელიც ეხლა ცდილობს და მას გონია, რომ თქვენზე იმდენად გაბრაზებული ვარ, რომ ციხეში ნამყოფი კაცი აღ ვდგავარ. თქვენი მეჩადინეობით და ბოთლს რომ მომიტანდით, ამ ბოთლს გამოგართებდით და თავში ჩაგატყამდით. ეს შეიძლება მე გამეკეთებია შარშან, თანაც დიდი სიამოვნებით, მაგრამ და ამას დაიმსახურებდით, მაგრამ ძალიან კარგად ვარ გაცნობიერებული თუ რა ბრძოლაში ვარ მეგობრებთან ერთად. ამიტომ, როგორც მე მიხუთავდა სულს ის სამაჯური, რომელიც მე მოვიხსენი, აი საზოგადოების დიდ ნაწილს ზუსტად ისე უხუთავს აი ეს პარლამენტი სულს. ამიტომ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, არჩევანი არის ძალიან მარტივი. ეს ადამიანები საუბრობენ ამნისტიაზე, თითქოს გადააქვთ აქცენტი იქიდან რის გამო დაიწყო ის ანტისაოკუპაციო აქციები. აი აქ, სადაც ზვიად გამსახურდიამ ქვეყნის დამოუკიდებლობა გამოაცხადა, რუსი გავრილოვი დეპუტატი რო დააყენეთ და ხალხი აღშფოთდა სპონტანურად. ეხლა ამის მივიწყებას ცდილობთ და რაღაცა დეტალებზე საუბრობთ. ხვალაც იგივეს გააკეთებთ, იგივენაირად მოიქცევით. იგივენაირად მოიქცევით და სანამ სულში პირი გვიდგას, აუცილებლად იყავით დარწმუნებულები, რომ მშვიდი პოლიტიკური ცხოვრება არ გექნებათ. ოღონდ ძალიან ცუდად გამოიყურებით, როდესაც გუშინდელ მეგობრებს ღალატობთ, ლანძღავთ, თათხავთ და არც ერთი სიტყვა არ არის. დავუმატეთ 30 წამი დაასრულებინეთ. აცადეთ დაასრულოს. ჩემო კარგებო, არ გეწყინოთ. გულახდილ ვართ, ყვილს კიდევ ერთხელ გამბობ, არ გეტყვით, არ გაკადრებთ, არ გთვლით იმ ადამიანებად, რომელსაც პასუხი უნდა გავცეთ. იმიტომ რომ არ გაქვთ არანაირად სახელმწიფოებრივი არც ერთი იდეა და არც მომორჩილებაში სიამოვნებთ ყოფნა, უბრალოდ პოლიტიკურ კორუფციაში ხართ ჩაფლულები. და რომ არ გააკეთოთ ის, რაც ოლიგარქს სურს, ბიზნესი აღარ გექნებათ. ეს არის თქვენი უბედურება. მალე გამარჯვებით ხალხის წინაშე. მალევე გამარჯვებით და დიდი მადლობა.